ახალციხეში სოფელ საპონეთში ადგილობრივები ირწმუნებიან, რომ იმ ფართობ, სადაც წლების განმავლობაში სოფელი პირუტყვს აძოვებს, მთავრობა აუქციონის წესით ყიდის. ვინმე ხუთი ადამიანი აპირებს ამ 500 ჰექტრის იჯარით აღებას? რას გეკმავს სახელმწიფო საყუნეთის სათიბ საძოვრებთან დაკავშირებით? აუქციონზე გადის, მაგრამ ამ ეტაპზე ეს არ იგეგმება. და რა არის მთავარი საფრთხე ადგილობრივებისთვის? Თუ აუქციონზე მოხდება ამ ფართობის გატანა, რა გარანტია არსებობს, რომ მათ გლეხებს მიჰყიდის სწორედ მთავრობა და არა მათ კონკურენტებს? უყურეთ პარასკევს 20 საათზე სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეულ გადაცემაში კვირის აქცენტი.